მორიგი უფასო საჩუქრით მოვედი თქვენთან და ერთად გავხსნათ. ეს არის დეკორაცია. ვინც ჩემ ვიდეოებს უყურებს, ეცოდინება, რომ გადაწყვეტილი მაქვს კომპანიებისთვის ორიგინალური კონტენტის შეთავაზება, ამიტომ ამ დეკორაციებს ვყიდულობ და ვინახავ, მანამ სანამ კომპანიები გამომეხმაურებიან, რომ წინასწარ მქონდეს უკვე შეძენილი. თან უფასოა და მაგას რა ჯობია. მორიგი უფასო საჩუქარი არის ესეთი ლამაზი. სამკაულების გასადები. ნახეთ როგორი ლამაზია. აქ შეგიძლიათ ესე ლამაზად განათავსოთ თქვენი სამკაული და გადაუღოთ სურათი. შემდეგი არის ტელეფონის მისამაგრებელი, რომელიც ეკვრის შუშას, როგორც ვიცი. ეს უნდა მიეკრე ტელეფონს და აი ამ მხრით ეკვრება შუშაზე. ამას გავტესტავ და გეტყვით როგორი იქნება. დიდად იმედი არ მაქვს და მგონია რომ ჩამოვარდება ტელეფონი, მაგრამ ვნახოთ. და ბოლო არის ესეთი ლამაზი ბეჭედი, რომლის ასევე გამოვიწერე საყურებიც და ისიც გზაშია და მალე ჩამოვა. ხელზე გამოიყურება ასე, ფრჩხილებს არ ვაჩენ, გასაკეთებელი მაქვს ბოდიშით. თუ თქვენც გსურთ თემუს უფასო საჩუქრები და თუ გაინტერესებთ როგორ გამოიწეროთ, მომწერეთ პირადში. მადლობა რომ მიყურეთ, არ დაგავიწყდეთ ჩემი გამოწერა და თუ გსურთ თანამშრომლობა, შეგიძლიათ მომწეროთ აი აქ მითითებულ მეილზე.